Ձալի ենք արգի գամարջովը շեն։ Գամարջովը դիվ։ Պրետենզի իտվոր մասուլ իր։ Amaze? Iqos magazi ara akhuli. Ara me ikit meketa gushin da imda. Kho, o, shveni erek, tsodniat. Mhm. Ragin, shveni erek ne gakt 287 ze. Ra? 287 ze, ragina, kargi tsneva zalia. Kats, ra 287 ze, ras magune vitqe. Akhlena gamizomet. Ki batono. A ar mogtson to es tsneva? Ara. Eti tamit? Hm. 300-i 302 ze. Ra? 300-i 302 ze, zalen kargi tsneva, ragina. Kats, tsirat gazomet, ra 300-i 302 ze. Ra, ra tsnevebi mak ver gavigias, ra. Ara, me shemizlies. Midi, midi, midi. Oo, kai, kai. 14:27 ze. Ai uke daregulirda. Kaco, ver gavigi, ra daregulirda. Tsakan 302 ze, 217 ze. Rato mitamashebt tnevas tviton? Tken rato mitamashebt tnevas tken tviton? Rats tnevas gitamash. Tken mitamashebt tnevas genatsvalem. Datovet es aparatiak. Tabdandit akena, kaco. Es aparati tse ezichia. Ara, magistur saminas gaurep mais romitsa. Ki, dagijdeba tangarise mezobertan. Mirdan. Is vina. Ra gindat? Sveli salpetki momeci tulo. Sveli salpetki maqs. Momecit. Aiget. Es ara sveli salpetki. Ara daqvebuli khart. Svelia. Svelia, mibrzant, svelia, svelia, ki. A es ari sveli salpetki. Tiak vidre svelia mibrzantit. Kashi. Araferi ar mtirdeba tkveni. Eta bodi ak shetsnevi ano shena. Bodi ak tsanebode. Kogori amas. აუმარჯოს გამარჯობა აუმარჯოს პური გააქვს არა პური არა გაქვს ხო და რამე ჯიგრული ლიმონათი გააქვს არა ლიმონათი აქ ნაკლებად ეხლა იყოს ა კაი ლიმონათი არა გაქვს რამე ტკბილეული შოკოლადი რაღაცა არა არა შოკოლადი არა გაქვს ეს ყველაფერი არა არა გაქვს არა სპრიცი გააქვს სპრიცი გვაქვს. ანუ ის ყველაფერი არა გაქვს და სპრიცი გა. სპრიცი მაქვს, დიახ. ანუ სხვა გზას არ მიიტოვებ, რომ მიბიძგებ მაგ საქმეს. დიახ. აი მომეცი, მაშინ, აჰა. აა მომეცი ეს. აი ეს გეკოპა, წაბრძანდები. აი მოიცეთ ერთი წაიღე, ეს აბარებს საერთოდ წაბრძანდები თან ცხოვრებიდან, წაბრძანდები. აი, აი, წაბრძანდები. ეც ზღურელა, გოლენ ამძო. Selamat datang. ბატონო ვასილ, როგორ ძანდებით, როგორ? არაჩვეულებრივად. დღესაც არაჩვეულებრივად გამოიყურები ცხოთა შორის. ცხოთა შორის მინდა გითხრათ, რომ მე 7-ე შვილი მეყოლა, ანაცო. უი, გილოცავთ, გილოცავთ მე 7-ე შვილი. გილოცავთ, გილოცავთ. და მინდა გითხრათ. გილოცავთ. დიდი მადლობა, გენაცვალე, მაგრამ მინდა გითხრათ, მილოცავ კი არა. თქვენი პრეზერვატივები საერთოდ არ ვარგა ბრაკია. ბრაკი არის თქვენი პრეზერვატივები, ვიდრე გითხრათ, არაფერ არ გოდენდო აქ გასული. ენაცვალოს мама რატო მოვედი? დიახ. პამპერსი მინდა ბავშვის. ბავშვის პამპერსი? ზომა იცით თქვენ? ზომა როგორ არ ვიცი. აბა ეს ნახეთ. გადაბრი. ნუ ჩემ გული კარგი. გამარჯო ეს იქა შენ. აბა ნახეთ ზომა. ეს უნდა ხო? შენი არა ეს არ ვარგა. სხვა გექნება რა არ მინდა საერთოდ არ მინდა. არის ეს კაი ზომებია რა ვიცი თუ დიდია შემოუჭერთ კარგად 4-ჯერ 5-ჯერ შემოახვე. არ მინდა სხვა ფექსს დავა სხვა ფექსს დავა. რა მაინტერესებს? ეხა სიყვარულში გეუნები ამაში გეუნები. კი კი. ინ ჭირივი. პარაცეტამოლის სიროპი თუ გაქვს თქვენ? გვაქვს. გაქვს ხო?
ტაბლეტებში. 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 პარაცეტამოლი სიროპი. წვეთები? წვეთები. არა, წვეთები. კი ბატონო, სულელი. წვეთები კი? წვეთები გვაქვს? ორი გრაფინი გვერდით ყუპეში შევგან გავგზავნე ბიჭებს ხოლმე. ორი გრაფინი. კარგი, ორი გრაფინი პარაცეტამოლი წვეთები. და გასხოვებული, მოვეცი. სიყვარულს უნდა გაუმარჯო. რა გითხათ ახლა განსხოვებული? განსხოვებული, რამე დიდი სპრიცი. სპრიცი. აი, დიდი სპრიცი, დიდი სპრიცი. აგერ დიდი სპრიცი ხედავთ. აი, მიქნებ მაინც ის აიღოთ, მაგრამ არ გინდათ. სპრიცი. კარგი, კარგი. სიყვარულს, რა ვიცი, დი სიყვარული, სიყვარული დიახა. ინებებს. აი, შენ სიყვარულს გაუმარჯოს ამ მოცი გრავი. გაგიმარჯოს. ასენტერი დაგესალმოს გრიგოლი. აი, კარგი. გოგოგი პასეს თერაპია, ბატონო, რატო სულ თამდე? არა, რა კარგი კაცი ხართ რა. ეს ის. გამარჯობა. გამარჯობა, დიახ, გისმენთ, გისმენთ. შენ სიცხის დამწევი თუ გაქვს რამე? სიცხის დამწევი? სიცხის დამწევი ახლა. მალენით ხარი. არა, მე მგონი თქვენ სიცხის დამწევი არაფერი არ გჭირდებათ, სხვა რაღაცა სხვა გჭირდებათ ახლა თქვენ, იცით? მე არ გჭირდება. სიცხის დამწევი არა, რამე სხვა გინდათ თქვენ სარკეში ჩაიხედეთ ეს. შენ გჭირდება 37 და 1 აქვს სიცხე, იმა გამომაგზავნე. აა, რა მოგახსენა? შე არ და ნერვიულობ 37 და 1 რა. ა თქვენ ნერვიულობ თქვენ ძმას. შემას მამ გამომაგზავნა, თუდა. დიახ, არა გვაქვს ამწუხაროდ არა გვაქვს. არა გაქვთ? არა, ამწევი გვაქვს სიცხის, დამწევი არა გვაქვს. აბა რა ვქნა მე, საწავიდე. რა ვიცი, მიბრძანდი სხვა ფთიაქში. გვერდეუბანში რო არის, ღია იქნება. გვერდეუბანში არა, იმის იქეთუბანში იქნება. მოსინჯავაში. უი! იმძანი, დიახ. ამფთიაგი ზადანი. გადი თაკედან და იპოვე როგორ როგორ უყარ ხარისი. მინდა რომ გითხრათ ლამაზო მედდავ მე აქვს შემოსვლავს კვლავ და კვლავ ბედავ როგორც ჭახს ეტფის ნორჩი მამალი ძალიან აქვს ხოთ მომცე წამალი. ო ბრავო. ხოჩა, დიახ, არ არის პრობლემა, რა წამალი რაგნებავთ? ანალგინი, ბარალგინი, ასპირინი, სასპირინი, პენტალგინი, ზენტალგინი, სენადექსინი, ბომფექსინი. ისა, გასაგებია, ძალიან კარგი ხართ თქვენს, თქვენი წამლებიც, მაგრამ ეს არის სხვადასხვა წამლები აბსოლუტურად. ანალგინი, სენადექსინი, ბერტარგინი, ენგინი, ეს სხვადასხვა განსხვავდება ერთმანეთისგან. ხო, მაგრამ ლექს ასე უხდება. ძალიან გთხოვთ ასე. რითმის რითმა ასე უფრო კარგია და ასე მომეცით ძალიან გთხოვთ. კარგი, რა ხან თქვენ არიშლით? პრობლემა არა. ერთი წამით. თუდაც არის ლექსი დროზე, თუ შეიძლება. აი, საბებია. ოი, ოი. დიდი მადლობა, დილიდან მშიერი ვიყავ. მადლობა გითხოთ. აი, კიდე რამე დაიცით? ლექსი იყო მშიერი თუ თქვენ თუ როგორ როგორ ახარც ახლა? ორი. ახლა რა მიშავს? კიდე რა მინდა, იცით? აი. ვიაგრა მინდა. ლექსისთვის არა, ხო? ლექსისთვის თუ ვიაგრა გნებავთ? თქვენ გნებავთ ვიაგრა. სამწუხაროდ არა გვაქვს ვიაგრა. პამპერსი გვაქვს, სხვათაშორის ზომა კარგია. შეცვლის ვიაგრას. არა, ეს ვერ შეცვლის ვიაგრას. ვიაგრას შემცვლელი, რა ვიცი, თუ ინებებთ, აი ვიაგრას შემცვლელი მოგს ეს. ვიაგრას ცვლის ძალიან კარგად. მიბოძეთ ყმაწვილო? დიახ. დიახაცავთ ეს ჭამის წინ უნდა მივიღოთ თუ ჭამის შემდეგ? როცა გნებავთ, მაშინ მიიღეთ, თქო გადაფურცლეთ, ვიდრე მიიღებთ. აა, გადაფურცლეთ. დიახ, დიახ, აქ ნუ გადაფურცლავთ რა მე საკმარისად გადაფურცლეთ. რომ წაიქცევით, თქვით ვაი დედა, გემშვიდობებით ლამაზო მე დავ. ის ლამაზი მე და გადახდა დაავიწყდა და ყაი თქვენ რა შუაში? თქვენ ნამუსი თუ გაქვთ? სამლები რო გაქვთ ვიცი და ნამუსი? რა გინდათ თქვენ? რა გამატარეთ? რა პრეტენზიული ადამიანი? რა გნებავთ? რა ის რა წამალი გამატარეთ? ის ისედაც ნევროზი მაქვს ჩამოყალიბებული სამსახურიდან. მოდივარ, გისგავარ და გითხარით რომ რამე მომეცით ისეთი რომ დავიძინო ნორმალურად ხო და რა ძილის წამალი გამატარეთ? ის რა საძილე საშუალება იყო ის კაცო არ გადავალთ? რატო ვღარ რა პრეტენზიული ხო მოგეცით ის წამალი არ გიშველათ? როგორ არ ცოტა მაინც არ გინდებათ დაძინება ან
არ ანუ არ გაძინებთ, არ მოქმედებს და ეს ძილის სამალი რო წაიღეთ თქვენ უკაცრავად. მე სა დია. აფთიაქს. ანუ არ მოქმედე. რაღაცა ნორმალური ხო შე ძლიერ მოქმედი მაინც მომეცით რო ნორმალურად დაგაცა. ძილის სამალი იყო რა, არი მოქმედა, არაფერი არ ქნა. თქვენ. აი მე მერიდება არა და როგორ გიყავს. სადაუში დათი ავი სადავი. ბატონო თქვენ წამალი არ მოქმედებს თუ რაგნებავთ? ისა უკაცრავად. სადაუში დათი ბარ ვერ გავიგე რაგნებავთ თქვენ? ძამე ძლიერ მოქმედი, საძილე საშუალება მომეცი. ეხლავე. ეხლავე. აი ესინებეთ. აი ეს. აი ეს არის დიახ, წამა, საძილე ძილის წამალი დასაძინებელი. თქვენ სად მივდანდებით? ფული ღირს ეს. ისიც მეყოფა წეგან ვიღას პოეტმა. მოდით აქ თქვენ. ჰეი, ძილის გუდა, ძინა რა. წამალი ფული ღირს. მეგობარო. მეგობარო, წამალი ფული ღირს. მოდით აქ ეს. მეგობარო. სათახმედი თქვენ. მოდით, აი მე. მობრძანდით ხალ ბატონო, მობრძანდით, მობრძანდით. რა გნებავთ? მე იცოდე. დია, გისმენთ. გრიგოლი არ ხარ შენე? დია, გისმენთ. დია, დია, გისმენთ. რა შევე? გისმენთ, რა გნებავთ? რა გნებავს? დია, რა გნებავთ? ნიკა, რა შევე? სულელო ფისერე. რა წამალი გნებავთ, ხალბატონო, რა მოგაქვს? რა მოგაქვსო, რა მოგართო? ბიჭო, რა ჩემი ხალი გაკ ნაჭამი შენ? აი, კარგი, რა ხალი რა გნებავთ? რა წამალი აფთიაქში ბრძანდებით ახლა და მითხარით რა გნებავთ? სულ და დაივიწყო ბიჭო, იქაურობა. აა, აღარ უნდა ჩამოხვიდე, შენ ყავისმაც გეცოდინება? არი, სა რა გნებავთ? რა წამალი გნებავთ? აქ რისთვის მოხვედით? აი, აი. გისმენთ რა გინდათ? გისმინდა, აი, სა ნასპირინი მომეცი ერთი კომპოტები მაქვს სამოსახლოში. ესე სტაფონში მიდიხარ, სადაც მიდიხარ, არ აქვს ნიშნულობა ასპირინი. ხო, ეხლა გადის ის ჩემი ავტობუსი. კაი, აბა ნიკა. კარგად ძანდებოდეთ ხალბატონო, მე ვძანდით. დია. დია, მე ვძან. კარგად ძანდებოდეთ. შეიძლება რა პროვინციალიზმი არის? რა არის ესე? რომელი საათია? რუშვიდისა. უი, ისა, ხალბატონო, თამარ, თამარ რაღაც მინდა, გთხოვთ, ერთი წამით. მობრუნდით, თამარ. თამრიკო. თამრიკო, მეიცადე, ჩემებთან ასპირინს გაგატან, თამრიკო. იმას ხენი, ჩოუტანე, თამრიკო.